თბილისში მიმდინარე ამბასადორიალის ფარგლებში შემაჯამებელი შეხვედრა გაიმართა. კონფერენციის დასკვნით დღეს საქართველოს თავდაცვის მინისტრი ნატოს წევრი ქვეყნების ელჩებს შეხვდა. ევროატლანტიკური ინტეგრაციის თემატურ შეხვედრაზე თინათინ ხიდაშელმა ქართულ დიპლომატებთან ვარშავის სამიტის მოსამზადებელი პროცესი განიხილა. საუბარი ასევე შეეხო ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრ ქვეყნებთან ორმხრივ და მრავალმხრივ ურთიერთობებს. როგორც მინისტრმა ღონისძიებაზე აღნიშნა, 9 სექტემბრი დან თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი საქართველოს უსაფრთხოების გაძლიერების მიზნით იწყებს ვიზიტს ნატოს წევრ 6 ქვეყანაში. საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობების ხელმძღვანელთა ყოველწლიური შეკრება ამბასადორიალი 2 სექტემბერს გაიხსნა და დღეს საღამოს დასრულდა. ჩემი ამოცანა იყო, რომ ადამიანების გარემოებაც ყველაზე უკეთიციან, განწყობები, პერსპექტივები, დამოკიდებულებები საქართველოს მიმართ მათ დედაქალაქებში, სადაც ისინი მუშაობენ, მიმეღო რჩევები და რეკომენდაციები იმაზე, თუ რომელი არგუმენტი უკეთ მუშაობს, რაზე უფრო მეტად რეზონირებს ის ქვეყანა, ქვეყნის ხელმძღვანელობა, რომელშიც ვიზიტი იქნება. სექტემბრიდან ვიწყებ მორიგ შემოვლას უკვე ნატოს წევრ ევროპული ქვეყნებში, 6 ქვეყანაში მივდივარ გადავმულოთ და ასევე დავგეგმოთ ოქტომბერი, ნოემბერი, სავარაუდო ქვეყნები, სადაც საჭირო ქვია ჩვენი ელჩები, რომ ჩემი მონაწილეობა და წასვლა იქნებოდა სასურველი და დაეხმარება საქართველოს საკუთარი არგუმენტების გაძლიერებაში. საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრმა ოთარ დანელიამ საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელთა ყოველწლიურ შეხვედრაზე ამბასადორიალი 2015 აგრარულ დარგში განხორციელებული და მიმდინარე პროექტების შესახებ პრეზენტაცია წარადგინა. სიტყვით გამოსვლისას მინისტრმა აღნიშნა, რომ სოფლის მეურნეობა სახელმწიფოს პრიორიტეტია და დარგის ეფექტიანი განვითარებისთვის სისტემური ცვლილებები განხორციელდა. ოთარ დანელიამ საქართველოს დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს სოფლის მეურნეობის დარგში არსებული მიღწევები გააცნო და სოფლის მეურნეობის საინვესტიციო პოტენციალზე ისაუბრა. როგორც უწყების ხელმძღვანელმა ამბასადორიალზე აღნიშნა, საქართველოში სოფლის მეურნეობის დარგის განვითარებაში დადებითი დინამიკაა. ჩვენი ექსპორტის პოტენციალის მატარებელი პროდუქტები რაც არის, ეს გახლავთ თხილი, ეს გახლავთ ქართული ღვინო, რა თქმა უნდა, ბრენდი და ასე შემდეგ, და ის პროდუქტები, რომელიც ჯერ აქამდე არ იყო ევროპულ ბაზარზე, პირობითად შეგვიძლია ვთქვათ ასევე თაფლი, ჩაი და ასე შემდეგ, რომელიც იქნება ბიოწარმოების ძირითადად ძალიან მაღალი ხარისხის და ჩვენ გვჭირდება ხელშეწყობა და შესაბამისი მარკეტინგის სხვადასხვა პასუხები. ეს გახლავთ ალსახად მოთხოვნა მიწოდების საგანი, ეს არის ჯანსაღი პროცესი, კონკურენცია და მნიშვნელოვანია, რომ ორივე მხარე იყოს ამ შემთხვევაში მოგებული, არ იზარალოს არც გლეხმა, არც საწარმომ, არც ქარხანამ. შესაბამისად ეს არის ბაზი, რომ ფასი, რომელსაც ბაზარი და კერძო სექტორი არეგულირებს. უკვე ერთი კვირაა ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობს. ენა და ტერიტორია, ასე ქვია ღონისძიებას, რომელმაც 80-ზე მეტი მეცნიერი გააერთიანა. კონფერენციის მონაწილეთა მოხსენებებმა ისტორიის, პოლიტიკის, განათლების, პედაგოგიკისა და ენათმეცნიერების პრობლემატიკა მოიცვა. შეხვედრა 30 აგვისტოდან ფრანკოფონიის უნივერსიტეტისა და შოთა რუსთაველის ფონდის ორგანიზებით იმართება. ეს საკითხი ენა და ტერიტორია მრავალ ქვეყანას აღელვეს ბუნებრივია და შესაბამისად იყო ძალიან ბევრი საინტერესო მოხსენება. ენა და ლიტერატურა, ენა და ტერიტორია, ენობრივი მოწყობა ქვეყნებში, სადაც არის მრავალენოვანი საზოგადოება და ალბათ იშვიათია ქვეყანა, სადაც მხოლოდ ერთი ენა შეიძლება არსებობდეს და როგორია დამოკიდებულება ოფიციალურ ენასა და ეგროწოდებულ უმცირესობათა ამ რეგიონალურ ენებს შორის და ასე შემდეგ. მიზანი არის ის, რომ ჩვენ ერთმანეთს შევხვდეთ, ერთმანეთს გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება, ვისაუბროთ იმაზე, თუ რა არის პრობლემები, როგორ შეიძლება მათი გადაჭრა. როგორც ცნობილია, ამავე სახელწოდების შეხვედრა 2010 წელს კანადაში შედგა და წლების წინაც მონაწილეების დიდი ინტერესი გამოიწვია. კონფერენციის ორგანიზატორთა განცხადებით, ეს ინტერესი უკავშირდება იმ თემების ერთობლიობას, რომელსაც მეცნიერები ერთმანეთს უზიარებენ. პროფესორების მოხსენებები საკუთარი ქვეყნის ენისა და ტერიტორიის პრობლემატიკას მოიცავს და ამ მხრივ შეხვედრაზე შეკრებილ მონაწილეებს ბევრი საერთო ინტერესი უჩნდებათ. ჩვენთვის ქართველებისთვის ძალიან ფასეული გახლდათ ის, რომ საუბარი იყო საქართველოსთვის მტკივნეულ საკითხებზე, ქართველებზე,
უცხოეთში, თურქეთის ტერიტორიაში, ახლა სახელმწიფოში შემავალ ქართულ ტერიტორიებზე მცხოვრებ ქართულენოვან მოსახლეობას ეხებოდა აგრეთვე მოხსენებები ფერეიდნელ ქართველებს ეხებოდა. ანუ ბევრი რამ მოიცვა, ასე ვთქვათ, ამ კონფერენციამ მე პირადად მქონდა საუბარი მაგათაც საქართველოს შედარებით რთულ რეგიონებში, ანუ არაქართულენოვანი მოსახლეობით მჭიდროდ დამკვიდრებულ ადგილებს და იქ ამ მოსახლეობის ქართულ სივრცეში ინტეგრირების პრობლემატიკას. La Géorgie, pays de la liberté. ეს კონფერენცია მეტად მნიშვნელოვანია და მივესალმები, რომ სწორედ საქართველოში ტარდება, რადგან თქვენი ქვეყანა თავისუფლების მოყვარულია. მინდა აღნიშნო, რომ თავად ილია ჭავჭავაძე, რომლის სახელსაც ეს უნივერსიტეტი ატარებს, და აკაკი წერეთელი, ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა, თავიანთი შემოქმედებით ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობდნენ საფრანგეთთან. ამიტომ მე ნამდვილად მიამაყება აქ ყოფნა და ამ საინტერესო შეხვედრაში მონაწილეობა. აღსანიშნავია, რომ კონფერენცია კანადელი პროფესორის წიგნის წარდგინებით დასრულდა. აფხაზეთი და სოჭი, ასე უწოდა ენდრიუ ანდერსენმა საკუთარ ნაშრომს, რომელმაც 1918-1921 წლებში განვითარებული მოვლენები ასახა. ავტორმა წიგნში სამხრეთ კავკასიაში დაწყებული კონფლიქტების საწყისები და ძირები ქართულ მეცნიერთა ნაშრომებზე დაყრდნობით გამოიკვლია. ენდრიუ ანდერსენი წიგნში ასევე რუსეთის მხრიდან სამხრეთ კავკასიაში ხელოვნურად გაღვივებულ კონფლიქტზეც საუბრობს. როგორც ცნობილია, ნაშრომი ინგლისურ და რუსულ ენებზეა გამოცემული, თუმცა სამომავლოდ მისი ქართულ ენაზე დაბეჭდვაც იგეგმება. საქართველოს შესახებ გამოცემული ნაშრომები უცხოეთში ბევრი არ არის. ასევე ძალიან ცოტაა იმ ნაშრომთა, იმ სამეცნიერო ნაშრომთა რიცხვი, რომლებშიც ობიექტურადაა გაშუქებული საქართველოს ისტორია და განსაკუთრებით ის მწვავე პროცესები, რომლებსაც ადგილი ჰქონდა, რომლებიც მოხდა საქართველოში დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ. ენდრიუ ანდერსენის წიგნში აფხაზეთი და სოჭი 1918-1921 წლები აქ საუბარია ინტერესთა გადაკვეთის სფეროზე, რომლებიც სამხრეთ კავკასიაში გააჩნიათ სხვადასხვა ძალებს, როგორც პოლიტიკურს, ასევე სამეცნიეროს და გაანალიზებულია ყველა ის პროცესი, რომლებიც არამარტო ამ წლებში ჰქონდა, არამედ შეფასებას არის მოცემული შემდეგდროინდელი მოვლენებისა. კონფერენციის დასასრულს ყველა მონაწილეს სპეციალური სერტიფიკატები გადაეცათ. პროექტის ფარგლებში უცხოელმა მეცნიერებმა საქართველოს ღირსშესანიშნაობებიც დაათვალიერეს. როგორც ცნობილია, მომდევნო კონფერენციას მაროკო, შემდეგ კი იტალია უმასპინძლებს. თბილისის მასშტაბით საგზაო მოძრაობის გაუმჯობესების მიზნით ბაღების, სკოლებისა და უმაღლესი სასწავლებლების მიმდებარე ტერიტორიაზე საგზაო მანიშნებლები და ბარიერები დამონტაჟდება. ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით საგანმანათლებლო დაწესებულებების მიმდებარედ უკვე დამონტაჟებულია ასობით საგზაო ნიშანი. მიმდინარე წელს 50 სკოლასთან უკვე განხორციელდა აღნიშნული აქტივობა. პროექტის ფარგლებში დღეს სამგორის რაიონში საქართველოს ერთიანობისთვის მებრძოლთა ქუჩაზე არსებული ორი სკოლის მიმდებარედ საგზაო ნიშნები და სიჩქარის შემზღუდველი ბარიერები დამონტაჟდა. სამუშაო პროცესს თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ლექვინაძე და საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის თავმჯდომარე ეკა ლალიაშვილი გაეცნენ. თბილისის მერიისთვის საგზაო უსაფრთხოების თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ კუთხით ტარდება რიგი მნიშვნელოვანი ღონისძიებები. დღევანდელი მონაცემებით 80% სკოლებთან და საგანმანათლებლო დაწესებულებებთან არის დამონტაჟებული მაფრთხილებელი ნიშნები და ასევე ბარიერები, რომელიც მძღოლს მიუთითებს სიჩქარის შემცირებისკენ, რადგანაც ხშირია სკოლებთან და საგანმანათლებლო დაწესებულებებთან ბავშვების მოძრაობის ინტენსივობა, ამიტომ რომ იყოს მათ მიმართ სკოლების მხრიდან უფრო მეტი ყურადღება, მიმდინარე წელს დაახლოებით 50 სკოლასთან გაკეთდა მსგავსი ტიპის ბარიერები. ჩვენი ორგანიზაცია გეგმავს სწავლის დაწყებისთანავე საგზაო უსაფრთხოების გაკვეთილები ჩაატაროს თბილისის რამდენიმე სკოლაში. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის გაკვეთილების პარალელურად სკოლის ირგვლივ იყოს უსაფრთხო ინფრასტრუქტურა ბავშვებისთვის. იმისთვის, როდესაც ისინი გარეთ გამოვლენ და ქუჩით ისარგებლებენ, გარანტირებული იყოს უსაფრთხო ინფრასტრუქტურა, ზებრა გადასასვლელი, სიჩქარის შემაკავებელი ბორცვები.
აჭარაში ახალი ჰიდრომეტეოროლოგიური სადგურები დამონტაჟდა. გარემოს ეროვნული სააგენტოს უფროსმა თამარ ბაგრატიამ სააგენტოს სპეციალისტებთან ერთად აჭარაში ახლად დამონტაჟებული ჰიდრომეტეოროლოგიური სადგურები დაათვალიერა. საერთაშორისო მდინარეთა აუზების გარემოს დაცვითი პროგრამის ფარგლებში აჭარის რეგიონში მდინარე ჭოროხი აჭარის წყლის აუზში ჰიდროლოგიური მონიტორინგის ქსელია მოქმედდა. ავტომატური სადგურების წყალდიდობის რისკის შეფასებასა და პროგნოზირების მომზადებას უზრუნველყოფს. ღონისძიებას აჭარის გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამმართველოს უფროსი ვახტანგ წულაძე და საერთაშორისო მდინარეთა აუზების გარემოს დაცვის პროექტის წარმომადგენელი ზურაბ ჯინჭარაძე ესწრებოდნენ. ეს ნალექზომები და წყლის დონის მზომები, რომლებიც არის თანამედროვე და ავტომატური, ხელს შეგვიწყობს როგორც გარკვეული სტიქიური პროცესების პროგნოზირების, ასევე მოდელირების თვალსაზრისით და რა თქმა უნდა, ხელს შეგვიწყობს იმაში, რომ გარემოს ეროვნულ სააგენტოს ჰქონდეს მნიშვნელოვანი მონაცემთა ბაზა იმისათვის, რომ მოახდინოს გარკვეული სხვადასხვა სტიქიური მოვლენების პრევენცია და პროგნოზირება. არსებობდა ან მოძველებული იყო რეგიონში ჰიდროლოგიური სადგურები. აი თქვენ ალბათ ხედავთ იქ ძველი სადგური, რომელიც თითქმის აღარ ფუნქციონირებს. ამიტომ ეხლა ეს საშუალებას მოგცევს, რომ მუდმივ რეჟიმში, ავტომატურ რეჟიმში მივიღოთ ინფორმაცია წყლის დონეების შესახებ. ეს არის რადარული ტიპის დონებზომი და ნალექების შესახებ.